რეგორგანიზ განსაზღვრავს ოლიგარქი, რომელიც პიტონის სახelit <imit> არის ცნობილი და ბორდიანას ბოროტმოქმედების ბუნახში ცხოვრობს, სასოციოცხოვრობილების დასავლელი მოკავშირის მომავალს. ამ სათაურით დეილი მეილი ბიზნეს ივანიშვილის შესახებ ცელს სტატიას აქვეყნებს. ბრიტანული გამოცემა წერს, რომ 26 ოქტომბერს გადაצდება გააგრძელებს თურა ქვეყანა სულას დასთავლეთისკენ, თვის კრემლის სისხლიანი დiktატორის ხელებში დაბრუნდება. დეილი მეილის სტატიაში ხაზგასმულია, რომ ქართული ოცნების საპატეო თაუმჯდომარემ საკუთარი ხონება მოსკოვში დააგროვა, ახლა კი წდილობს ვლადიმერ პუტინის რეპრესიულ რეჟიმს. बेच्स ამსა არჩევნო ბრძოლის ცენტრიში დგას ბიზნესმენი ივანიშვილი, სეჩერდილოვანი ფიგურა, რომელიც ხელისუფლებისაში 12 წლის წინ მოვიდა და თავი დემოკრატიის მხსნელად წარმოაჩინა, მას შემდეგ რაც წინახელისუფებამ ძალაუფლების ბорოტად გამოყენება დაიწყო. მისი ზედმეთ სახელი პიტონი არა, რადგან მას სტრატეგიული სიმშვიდე უყურს. ნელა დაახრჩოს საკუთარი ოპონენტები. ახლა კი კითხვა იმაშია, იიყინებს თუ არა oligarki ამ მიდგომას საკუთარი ქვეყნის მიმართ, რადგან არსებობს ეჭვი, რომ ქართული ოცნება პუტინს უქნევს თავს და დემოკრატიას დევნის ქვეყნიდან. ბევრი შეშობს, რომ ივანიშვილი შეეცდება არჩევნების მოპარვას და საკუთართავს გამარჯვ მოცຂადებს შემდეგ პროტესტების ზალისმიერ ჩახშობა შეეცდება არგუმენტად კი იტყვის რომ გადაატრიალების არიდებას ეცდილობდა. გასულ თვეში ივანიშვილმა მოქალაქეებში სიბრაზე გამოიწვია როცა თქვა რომ საქართველოს 2008 წლის აგვისტოს ომისთვის ბოდიში უნდა მოიხადოს. საბოლოო ჯამში თბილისი ბევრ ეჭვს რომ საქართველოს მომავალი ერთ კითხვაზეა დამოკიდებული. ოლიგარქს უფრო მეტად ეშინია დასავლეთის სანქციების შეદેგად დაგარკოს თავისი მილიარდები თუ სიცოცხლე პუტინის გამო რომელიც ცნობილია ოპონენტების მოშორებით. ტელემე ლი სტატიაში საუბარია მართველი პარტიის ანტიდასავლური რიტორიკაზე ოპოზიციური სპექტრის აკრდილვის და ანონსებაზე რუსული კანონის მიღებასა და ივანიშვილის ხელისუფლების პროპაგاندისტულ ბანერებზე როგორც ბრიტანული გამოცემათა ქართული ოცნების და არჩევნო კამპანია კარგად დაფინანსებულია